მიხარია, რომ დიდი და ბევრი შრომის შემდგომ უკვე ვარტყის კოდექსის შემუშავების ბოლო ეტაპზე და კანონპროექტი მალე კანონად გადაიქცება, რომელიც ჩვენი მოქალაქეების კეთილდღეობაზე მათ ხელმისაწვდომობაზეა გათვლილი. აცხადებს პარლამენტის წევრი კობალ ორსმანაშვილი გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის ხდომაზე, სადაც ტყის კოდექსს განიხილავდნენ. კანონით, ტყის კოდექსით თითქმის ყველა ის პრობლემური თემა, რომელიც მოსახლეობას გააჩნდა, არის ამოწურული და აქვე შემიძლია ვთქვა, რომ საქმიანი ეზოები, რომელიც გათვალისწინებული ამ კოდექსით, პრაქტიკულად ეხლაც კი უკვე მოქმედებაში ამოყვანილი და გარკვეულწილად ხელმისაწვდომობა რესურსზე გაზრდილია ჩვენი მოქალაქეებისათვის, განსაკუთრებით იმ სეგმენტისათვის, რომლებიც წარმოადგენენ მცირე ბიზნესს და ამის დიდი ტრადიციები იყო როგორც ჩემს ამაჟორიტარო ოლქში, ბაღდათში, ხარაგაულში, ზესტაფონში, ასევე სრულიად საქართველოს იმ მუნიციპალიტეტებში, სადაც ხდებოდა გონივრულად გამოყენება, ტყის რესურსზე ხელმისაწვდომობა არის შესაძლებლობა, იმავდროულად როგორც პირადი ინტერესების დაკმაყოფილების, ასევე მცირე ბიზნესის განვითარების, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ტყის კოდექსი სატყეო რეფორმის მნიშვნელოვან ნაწილს წარმოადგენს, რომელიც რამდენიმე წლიანი სამუშაო პროცესის შედეგად ევროკავშირის, მსოფლიო ბანკისა და გერმანიის მთავრობის დახმარებით მომზადდა. კანონპროექტის მიზანი ტყის ეკოსისტემის შენარჩუნებასა და დაცვასთან ერთად მისი სოციალური და ეკონომიკური სარგებლის გონივრული გამოყენებაა. ამ მიზნით ეგრეთ წოდებული სოციალური ჭრა ეტაპობრივად შეიცვლება სატყეო მეურნეობების აღდგენით. ტყიდან ფიჩხის, სოკოსა და სხვა არამერქნული პროდუქტების პირადი სარგებლობა უსასყიდლოდ განხორციელდება. მუნიციპალიტეტებში შეიქმნება საქმიანი ეზოები, შესაბამისად გაჩნდება წვდომა სამასალე და საშეშე მერქანზე, ეს ხელს შეუწყობს რეგიონებში მოსახლეობის დასაქმებას. იცვლება საკუთრების ფორმები, საქართველოს ტყე გააერთიანებს სახელმწიფო, მუნიციპალურ და კერძო საკუთრებაში არსებულ ტყეებს და მათი რესურსების ერთობლიობას. ტყის ახალი კოდექსის ფინალური მესამე მოსმენა პარლამენტში რამდენიმე დღეში გაიმართება.